საღამოშვიდობისაა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ყოველას მოგეხსენებათ, რომ სინანული ქრისტიანული ცხოვრების საფუძველთა საფუძველია. წმინდა მამები იოანე ნათლისმცემელს სინანულის სიმბოლოდ მიიჩნევენ. ზოგიერთი მამა იოანე ნათლისმცემელს ასევე სინდისის სახეთაც მიიჩნევს. ისინი ამბობენ, რომ იოანე ნათლისმცემლის ცხოვრება, შეპყრობა, მისი თავისკვეთა სიმბოლურად განასახიერებს ნებებზე დაბუნებული ადამიანის მიერ სინდისის ხმის ჩაკვლას. ის მისტიკური სახეა ბოროტების საბოლოო გამარჯვებისა უნანელ ცოდულზე. წმინდა თეოფილათე ბულგარელი ასევე სხვა საინტერესო ინტერპრეტაციას გვაძლევს აი ამ ბიბლიური თხრობისას. ყველაფერ ამ საინტერესო საკითხებზე სასაუბროდ ჩვენთან მოვიწვიეთ საბურთალოს პანთეონის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის წინამძღვარი, ისტორიის დოქტორი, დეკანოზი ლევან მათეშვილი. მამა ლევან, ძალიან მოხარული ვარ აქ რომ ხედავთ. თქვენ სამართლიანად სარგებლობთ ახალი აქმის კარგი პედაგოგის რეპუტაციით. ასევე მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ეს თემა თქვენ შემოგთავაზეთ და ყველაფერი ეს იმედს გვაძლევს, რომ იოანე ნათლისმცემლის თავისკვეთის, სინანულის, სინდისის შესახებ თქვენგან ბევრ საინტერესო მოსაზრებას მოვისმენთ. მადლობთ მოწვევისთვის. ყველას მოგესალმები თქვენს მაყურებელს. მართლაც ეს უღესაც საინტერესო თემა არის, როგორც იოანე ნათლისმცემელი არის საინტერესო ფიგურა. ზღვარზე, რომელიც დგას ძველსა და ახალ აღთქმას შორის, მართლაც დედაკაცგან ნაშობი ამაზე დიდი არ დაბადებულა, როგორც ამბობს მასზე მაცხოვარი. სინანულის მახარებელია, შეიძლება ითქვას, სამყაროში პირველი მახარებელი, რომელიც მოვიდა წინ სწრებად მაცხოვრისა და ახარა მას სინანულის ამბავი სოფლიოს სამყაროს, არა მარტო აქ და როგორც სცენარები აღვენენ, არამედ იქაც, იმ ქვეყანაზეც, ის არის წინა მორბედი მაცხოვრის ჩასვლისა ჯოჯოხეთში. ეს ესე თქვა თეოლოგიური ნაწილი არის მისი, ესე თქვა მისიისა დედამიწის ზურგზე. ეს განასახიერებს არა მარტო წინასწარმეტყველი, არამედ მოციქული, პირველი მოციქული მიანიშნა, რომ რა თქმა უნდა უდეს ფიგურა, რა თქმა უნდა, ამიტომ მასთან დაკავშირებული ნებისმიერი საკითხი მოწამეც არის და ამავდროულს ძველთავრის განასახიერებს საკითხი საიდუმლო მოიტანოს. მასთან დაკავშირებული ნებისმიერი საკითხი მართლაც კვადრების ცენტრში არის, რაც ახალი აღთქმის კვლევებს შორის. განსაკუთრებით ახალ აღთქმაში, რომელსაც ჩვენ ყველა ჩვენთვის სათაყვანებელი წიგნი არის, ცხადია, მისი აღსასრულის ტრაგედია ყველაზე მეტად მძაფრად ჩვენს გულებს ეხება. ეს სიუჟეტი ახალ აღთქმაში იმდენად ცნობილი არის, იმდენად უტრირებულიც კი არის, რომ უკვე საერო მწერლობაში, ცეკულარულ მწერლობაშიც კი გასული არის. ეს იგივე დაწყებული უამრავი მწერლის, თქვათ, ოსკარ ვაილდის დაწყებული სხვადასხვა ადამიანის მიერ ძალიან სიმბოლური არის, თუმცა ესეთი დრამატიზმით აღსასრული შეიძლება ითქვას. არც ერთ მეყარს თქვა, თქმა უნდა, იესო ქრისტეს აღსასრულს, ამეთ სხვა პერსონაჟს ახალ აღთქმისეულს ასე ძაფრად არ არის აღწერილი მახარებლის მიერ. შემთხვევითი არ არის, თქმა უნდა, ეს, იმიტომ რომ თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ სწორედ ნებათა ბობოქრობა, როცა ადამიანის სულსა და გულში არის, იქ ყოველგვარი უსამართლობის ზეიმი არის და შესაბამისად ნათლისმცემელი იოანე არის პირველი წინამორბედი სწორედ ამ საქმეშიც და ის წინამორბედია იესო ქრისტესი, რომელსაც თავზე დაარტყა სწორედ ადამიანის უსამართლობის გამოვლენების მთელი სისავსე. სწორედ ამაში წინამორბედი არის იოანე ნათლისმცემელი და სწორედ ადამიანური სიმუხლის, ადამიანის ვნეების დაცემულობის და ვნეების ბატონობის სწორედ მსხვერპლი შეიქმნა იოანე ნათლისმცემელი. საინტერესოა, რომ ახალი აღთქმა ჩვენ არ გვაძლევს ინფორმაციას თუ სად აღესრულა ეს ისტორია, ამიტომ ჩვენ ეს მისი აღსასრული. ეს მისი აღსასრულის, თქვა, დეტალებს აღესრულა სასახლეში, არა? სასახლეში, მაგრამ სად მოხდა, ეტოთ არ არის აღწერილი მახარებლების მიერ. ამიტომ ჩვენ გვეხმარება ამ შემთხვევაში სხვა უცხო წყაროები, თუნდაც არაქრისტიანულ შემთხვევაში არის ისტორიკოსი იოსე ფლავიუსი, ებრაელი ისტორიკოსი, რომელიც დეტალებში აღწერს არა მარტო იოანე ნათლისმცემლის აღსასრულს, ამიტომ მას ინფორმაცია აქვს ქრისტესეც. ეს მნიშვნელოვანი წყარო არის, არაქრისტიანული წყარო, ადრეული წყარო, თუნდაც ნათლისმცემლის მოხსენებისა, რომელიც მიანიშნა რომ მართლაც ქრისტიანები არსებობდნენ. აი სალომეს სახელიც მაგალითად იონა. დიახ, სალომეს მოხედრონში, აი თალახში სადაც. დიახ, მახერა, იგივე მახერუნი, ეს ადგილი არის კუდარ ზღვასთან აღმოსავლეთ, სადაც ეს ციხედარბა, სადაც აღესრულა იონა. ანუ ეს გვერდითი წყარო მნიშვნელოვანი არის. უფრო მეტიც, ამ წყაროს მიხედვით ჩვენ ვხედავთ, რომ იონა ნათლისმცემელი მოღვაწეობდა ახლოს ამ ციხედარბასთან და ნათლავდა ხალხს, ხშირი სტუმარი ყოფილა ანტიპასი, რომელმაც მოაჭრა თავი იონა ნათლისმცემელს და ის
usmen da mas. Ara marto mașină uți aist șeii prot cuat. Ara med mașinăt uți aist tavi supale i goda uți od da mas. Să xleșită is midio dar o gocesc oșe șeii snobari si Iosef Flavius iza. Da is usmen da urad grebit. Es es. Cipri la para coso siamone bita usmen da. Siamone bita. Atcum am dat siamone usmen. Marto pa im mosaz reba. Atcum zogerti mama la para coso usmen eșinu daro va xalki sambuche bar muhtari co. Es atcum am dat. Anu es. Cine vesete cico mara siamone da kijo. Atcum am dat. Es auzul desai atcum am dat. Mitor mas tun antiparis istoriaში საკმაოდ ისეთი ოდიოზური ფიგურა. Მართლაც ურთულესი ნატურა არის იმ გაგებით, რომ ადამიანი, რომლის ხელში განგებამ ორი უდიდესი ადამიანი ჩააგდო ხელში. ერთი არის იონათლისმელი, ხოლო მეორე ადამიანი და სული ღმერთი, იესო ქრისტე. ისაც დატრიალდა იონათლისმელის თავზე ის უსამართლობა, ის მართლაც ცოდვით დაცემული ადამიანის ბუნების ზეობა და ამით აქედან გამომდინარე ის უსამართლობა, რაც კი მოხდა, ეს გასავლელი აქვს იესო ქრისტეს ცხადია. Შემდგომში ჯვარცმა და გინება, ფურთხება და ყედრება და რა თქმა უნდა სიკვდილი. Წინამორბედი აქაც იონათლისმელი ცხადია, ისევე როგორც სინანულის ღაღადებობაში წინამორბედი არის. Შეინანეთ, შეინანეთ მოახლებულია სასუფეველსა და შემდგომში იტყვის ამას იესო, ხომ მართალია რა? Ამიტომ ყველაფერში წინამორბედია ამ გაგებით, ამიტომ პირველიც ის უნდა ახსულებულიყო სწორედ ამ ლოგიკით. Მაგრამ ახსულებასაც აქვს თავისი, ესე ვთქვათ, საზღვრები, მის დაგეგმვასაც, მის განხორციელებასაც. Თუ კი იესო ქრისტეს შემთხვევაში ეს იყო უაღრესად გამოვლენილი ადამიანური სისასტიკე, ვთქვათ, მისი შეურაცხყოფიდან დაწყებული, ვთქვათ, და ფიზიკური ტანჯვიდან დამთავრებულია რა. იონ ნათლისმელის შემთხვევაში ეს სულ სხვაგვარ ფორმაში განვითარდა. Აქ შეიძლება ითქვას, ჩვენ გვაქვს კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დახვეწილი, ყველაზე გათვლილი, თუ გნებავთ, ყველაზე დაგეგმილი ფსიქოლოგიური მკვლელობა ადამიანისა, შეიძლება ითქვას, რაც კი დაიგეგმა ჰეროდიადას გულში. Ама я ракетка ситко психология ахсенет ძალიან ერთი ძალიან საინტერესო წინათ ფსიქოლოგიური მომენტი. Ჩვენ ახლა ვახსენეთ რომ იროდი ანტიპა სიამოვნებით უსმენდა იოანე ნათლისმელს. Андрос იოანე ნათლისმელი აკრიტიკებდა ყველაზე საშინელ დანაშაულში, არა მარტო რელიგიური თვალსაზრისით, არამედ წმინდა ადამიანურითაც. ისტორიულად ცნობილია რომ როდესაც ტიბერიუსმა გამოიძახა თავისთან იროდი ანტიპა ჩავიდა რომში, რომში შეხვდა მის ნახევარძმას ფილიპეს. Ეს ძალიან სარისკო იყო მისი მიღება და როდესაც მიიღო გადაურჩა ტიბერიუს შემთხვევით როდესაც ბრუნდებოდა რომში მოტაცა საკუთარ ძმას ეს ახალგაზრდა ცოლი იროდია და აი ასეთ ადამიანს რატო შეამოვნებდა აი ფხილების აი რა ეტაპია ადამიანის ცხოვრებაში აი რაღაც სიმდისის ხმა თითქოს აი ისე მართალი ბზანეთ ეს ძალიან გაურებული ადამიანია გასამებული თუ არა იმიტომ რომ ერთის ხვევ ძალაუფლება ძალხვის მოყარეობა ის მეოთხე თავარია სახარებიდან ჩვენ ვიცით ხო მართალია და მას სხვა ხერებების მსგავსად სწრაფო აქვს რომ ის გახდეს ერთპიროვნული ლიდერი ამ სამეფოსი სხვა შორის მარტო ამ თქო დანაშაულებრივი კავშირის ინიციატორი არ ყოფილა თავად ანტიპა ვთქვათ რომ მან ძმას წაგვარა ცოლი. თავად ჰეროდიადა დაინტერესებული, მაგრამ საოცარი სიტრა არის, მე ბოლოში მინდოდა ამის თქვა, მაგრამ ახლაც გეტყვით. თლად მარტო პოლიტიკური გათვლა რომ თქვათ, რომ პოლიტიკური გათვლა და ორივეს რომ აწყობდა პოლიტიკური გათვლა გოც ანტიპას ასე ჰეროდიადას, იმიტომ რომ ანტიპას აწყობდა ჰეროდიადას ცოლად მოყვანება იმ გაგებით რომ ჰეროდიადაში შექებდა მაკაბელების სამეფო დინასტიის სიცილი და ამ იმედით ქონდა დედის ხრიდან. მამის ხრიდან, მამა ბები მარიამნა იყო ჰეროდიდის მეუღლე. ამიტომ მაკაბელებიდან დინასტიის რა თქმა უნდა, ამიტომაც მას ჰქონდა თავის ცოლის მხრიდან გაერთიანებინა მთელი სამეფო, ვთქვათ. ხოლო ამ შემთხვევაში ჰეროდიადას ვთქვათ мотиваცია ის იყო რომ თუ კი მისი ქმარი ფილიპე ადრე იყო გამოცხადებული მთელი სამეფოს მემკვიდრედ,
მე მე გადაიფიქრა ჰეროდე დიდმა უკვე არაფერი აღარ ჩებოდა მას და უკვე მეოთხე თავრობაც მის დედოფლობაცაც კი ასე ის დაჯერდა და ამიტომ მათი პოლიტიკური ასე თქვათ ინტერესი სახეზე არის მაგრამ ბოლოს ხოშოს ბოლოს უკვე ის დაიმსხვა მათი ეს ყველა ეს პოლიტიკური ინტრიგები და ყველაფერი ისუს უკვე გადაასახლა კალიგულამ უკვე ესპანეთში და შესთავაზა კალიგულამ უცას შესთავაზა გაიგო მის ძმა აგრიპა რომელიც გამეფა მის უძლი და არის ეროდია და შესთავაზა გინდა რომში ეცხოვრა გინდა იუდეაში მან აირჩა ისე თავის ამ უკანონო ქმართან ყოფნა. ანუ აქაც რაღაც ნუ სიყვარული არ ვიცი, მაგრამ ნუ რაღაცა ვნებასაც არ გამორიცხავ, ან დაიღალა ეს ქალი, დაიღლებოდა, არ ვიცი ესეთი ქალი იყო, რომ არ ვიცი ყო შემთხვევაში თლად მარტო პოლიტიკური ინტრიგებისთვის შეკავშირებული წვილი არ უნდა ჩანდეს. რაღაცა იყო, რა თქმა უნდა, უდაოდ უბრალოდ შეზავებული იყო ეს ყველაფერი. Რა თქმა უნდა, ურთულეს საკითხია ხა, როცა ადამიანის ბუნებაში, როცა ერთი სხივის დანაშაულებას ჩადის თავისი ძმის წინაშე, და სხვა შეიძლება ძალიან რთული არის. ის ძმაც იყო ნახევარძმაც, თავის სხივ ჰეროდიადაც ეს ცოლიც თავის სხივ ძმის შვილი იყო და სალომეაც ძმის შვილიშვილი და ამავე დროს ძმის შვილი, სულ ძმის შვილები იყვნენ, ძმის ნახევარძმები იყვნენ. ანუ ჰეროდე დიდს ძალიან ბევრი ცოლი ყავდა რიგრიგობით, ესე ვთქვა, ანუ ბევრი შვილი ყავდა, 4-ზე მეტი ყავდა. ამიტომ ეს პრობლემა ალბათ არ იყო იმ პერიოდში. უბრალოდ ცოდვა ითვლებოდა ის, რომ ცოცხალი ქმრის, ცოცხალი ძმის პირობებში მან მოიყვანა თან შვილი ყავდა. ის ლევირატის კანონი, რომელიც თესლს აღუდგენდა, იქ ასაღდგენი არც იყო, რომ სხვა ყოფილიყო, მაინც არ ეკუთვნოდა ეს. ანუ ცოცხალი ძმის პირობებში რომ მოიყვანა შვილიანი, ესე ვთქვა, ქალი ცოლად, ეს იყო ცოდვა. რატომ ვთქვათ მოწონდა ესე ვთქვათ ანტიპას იონათლისმის საუბარი ვთქვათ. არ ვიცი, ეს უფლესი ადამიანია პიროვნება გაურებული, შესაძლოა რომ სინდისის ხმას მისდევდა და მისი ყოველ დადებითი არსება მასშიაც იყო, სწორედ თხოვდა მას რომ მოესმინა იოანესთვის. უფრო მეტიც მას კი, რა თქმა უნდა სანამ საბოლოოდ არ ჩაკლოს. ესე შესაძლებელია, რა თქმა უნდა. სინდისის ხმის ჩაკლოს შესაძლებელია, ეს ამის მაგალითია ჰეროდიადა თუნდაც. იმიტომ მან იცი ძალიან კარგად იმ ქალბატონმა რომ დანაშაულს ჩადის, მაგრამ პირიქით მთელი მისწრაფება მისი იმისკენ მიმართული რომ მოკლას მისი მამხილებელი ხმა, ანუ იონათლისმელი. ხოლო რაც შეეხება ანტიპას, ის პირიქით მართალია ის დანაშაულს არინანიებს ამგაგებით, ნუ ოშოში ცხოვრობს. რა თქმა უნდა, ისიც კლავს, აი, რაღაც ძალიან უბრალო, ბანალური მიზეზის გამო რომ დაპირდა მე თანამე ინახებს, რომ აესრულებინა მისი სიტყვა, ამიტომ გაწირა კაცი, რომელსაც ითავდა პრინციპში. რა თქმა უნდა, ეს კულმინაციაა უკვე და მანამდე აი ცანდეს უტელი არის სხვაშორის, რატომ უსმენდა და რატომ თქვა ანტიპა უჯერებდა რაღაც საკითხებში, შეიძლება ამ ძირთა საკითხ შეიძლება არა, მაგრამ სხვა რაღაცეებში სხვა ითვალისწინებდა მას. სიამონებით უსმენდაო ეს მარკოზ მახარებელი ჩამოს ამას, როგორც წყვეობაშია დატყვეებული არის თქვა და მახერომის ციხე დარბაზში მის ჯურგმულში იმყოფება იონათლისმელი. უფრო მეტიც იოანეს თავის კვეთა და მოკვდინება ანტიპას არც აწყობდა და არც მის გეგმაში არ შედიოდა. ბავშვი იცავდა. მე მგონი იოანე ოქროპისთან არის არა მამაო, რომ ვისგან იცავდაო ეკითხა. აი თვითონ სალომ, თვითონ ნიროდიადას არ შეეძლო მოეკლა. თვითონ არ უნდა დამოკლა. ესე ვისგან იცავდა? იცავდა აი ფარისევლებისაგან, რომ ფარისევლები უპირებდა. არა მარტო ფარისევლები, თან თავის ცოლისგან შეიძლება იცავდა. ხო. არა, ცოლ პრინციპში არ შე აი ცალკე ყავდა, თან დაჭერი, თან იცავდა, რომ აი თქო, იმიტომ ფარისევლები პატივში წავდა. თან ამ პერიოდშიც უსმენდა, დაუძახებდა და ელაპარაკებოდა. ანუ მას ანტიპა ჰეროდეს იონის მოკვდინება არანაირად არ აწყობდა და არც უნდოდა. არ უნდოდა, იმიტომ რომ ესე იგი ითვალისწინებს მის რჩევებს, უგდებს ხურს, არ აწყობს, იმიტომ რომ პოლიტიკურად არ აწყობს, რომ ეს ადამიანი ხალხს მიაჩნია წინასწარმეტყველად. ამიტომ არანაირად პოლიტიკური გათვლებით მას ეს არანაირად არ აწყობს. ამიტომ იონის მოკვდინების დაგეგმვა და განხორციელება უკვე რა თქმა უნდა ანტიპაზია, რა თქმა უნდა, მაგრამ დაგეგმვა და სწორედ რატომ მოანდომა ვთქვათ ანტიპას ჰეროდიადამ რომ მოეკვდინებინა იოანე, სწორედ ამიტომ ვიზახებ ეს სოფლიოში არნახული შეიძლება ითქვას ადამიანის მოკვლის გეგმვა. რატომ არის ფსიქოლოგი? იმიტომ ზუსტად გათვალა ჰეროდე ადამ ამ ქალბატონმა თუ როგორ და რანაირად უნდა დაეთანხმებინა ამისი მეუღლე, არაკანონერი მეუღლე ამ საქციელზე.
Atunci când așa e momentanul, mă cotele tău, nu ar gata de picre bea. Da, anu rășie este acum, ram mochta. Igive, saierul literatură rășie, igive, cu atât, rătz zâlim găvțele bule, es salomia, este secuis, este cu atât pasaje, ara, săhare bise ult croba. Igive, exegete găsit, zâlim martiva, itsecua, secuise de gat, cu atât moiț onais, anu e ama antipase secua, da, am secuis, cu atât efectit. Gabriel Bulma da varqua tu shezakhoshe bulma tu vnebashi mosulma akcenti saero literaturashi tkhoshos amazia rom ditachi rom es tsekva mas tsoda im vnebis mimartulebit anu seksualur vnebas erotiuli tu vnebavt gaghvebashi daekhmara da ai am vnebam ese tkvat gadaatsqetina soet natlis semlis bedi magram psikhologiuri momenti amashi amdgomareobs Salomia, როგორც აღნიშნეგი ჰეროდია და ეს კალბატონები არიან საიფო სისხლის თამავლები. მხოლოდ ამ ჰეროდეებში არის ეს სისხლი. სხვა ჰეროდეები ამ დიდებული მაკაბელების სისხლით ვერ დაიკვეხნიან. თავად ანტიპატს კი უბრალო გლეხის ქალისგან არის ნაშობი, შეიძლება ითქვას. ანუ ამ წარმომავლობით ვერ დაიკვეხნიან. დიახ. ამიტომ რა დროა დაუკვირდით? Რა პერიოდში ხდება ეს ვითარება? იმ პერიოდში, სადაც ცეკვა და მოცეკვაობა ზოგადად. მართალია იონე ქრისტიანს მოცეკვავე იყო სალომეაო და ცეკვავდაო და ყინულზეც ციცეკვავდა, ცეკვავდა და ეს ცოტა ალბათ ჰიპერბოლიზირებულია უფრო ჩემის აზრით, ვიდრე ისტორიულ რეალობის შესაბამისი, იმიტომ რომ ხო ხო ეს უფრასთან არ ცეკვავდნენ ეს მონები. არცეკვავდნენ. ეს არის არისტოკრატიისთვის დამახასიათებელი კი არა პირიქით, ეს არის სირცხვილი, რომ არისტოკრატის წარმომადგენლებმა იცეკვონ. არ და ამ პერიოდში იუდაური არისტოკრატი არის რომანიზირებული მთლიანად. ინახეთ ჯდომაც კი, იგივე საიდუმლოებას ჩვენ რომ ხვდებით, ინახიჯ დომა, სადაც სელოს დიდი საიდუმლო აღსულდა, ისიც კი ეს არის რომანიზ, ანუ ლათინიზირებული მდგომარეობა, ინახიჯ დომა, ეს რომაული ტრადიცია არის, ანუ ნახევრად წამოწოლილი სუფრასთან. ამიტომ შესაბამისად ტრადიციაც და არა მარტო რომაულ ეს აღმოსავლეთ ტრადიციაც არის, რომ არასდროს წარჩინებული ადამიანის წარმომადგენელი პრინცესა დავარქვათ ამას არ ცეკვავს, ცეკვავენ მონები, დაბალი კლასი, შესაბამისად ვერ იქნებოდა პრინცესა სალომია მოცეკვავე თან პროფესიონალი. აბა რა შეა საქმე? რატომ იცეკვა? სწორედ ფსიქოლოგიური გათვლა ჰეროდიადეს პოლიტიკური მესეჯიც იყო რაღაცაზე. კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ერთად ფსიქოლოგიური მომენტი იტევს ყველაფერს. უფრო მეტიც, ის კარგათაც ვერ ცეკვობდა შეიძლება ითქვას. ანუ აქ აქცენტი გადატანილი ეროტიზმზე, რომ ეროტიზმის თქვათ გამო მოხდა რაღაც ესეთი ჟესტის გაღება, თქვათ რომ რაც გინდა მთხოვეთ, რაც ნახევარი სამეფო არ შეიძლება, იმიტომ რომ ის ადამიანი სალომია ვერ იცეკვებდა ისე როგორც პროფესიონალ მოცეკვავე. აბა რა ეამა? თუ კი მის მოძრაობები არ არის ნახვეწილი როგორც მოცეკვავეების, თქვათ. ეამა სწორედ ვინ ცეკვავს? ის აქტივობა ეამა ანტიპას? მისგან ეამა, ვისშიც საიფო სისხლი ჩქებს და ვის გამოც, ესე ვთქვათ, ანუ ამ შემთხვევაში ანტიპას გამო, ის იმდაბლებს თავს ათასისტებთან, არისტოკრატის წარმომადგენლებთან წინაშე, იმდაბლებს მაკაბელების სისხლის წარმომადგენელი მის წინაშე, დაბიო წარმომავლობის წინაშე თავს და მიართმევს აი ამ თავის ამ მოძრაობებს დამდაბლებას, იმდაბლეს ხელმწიფეს. ფსიქოლოგები დღევანდელი ფაშოს ამობენ, რომ ყველაზე დიდი სიამონე ამ ქვეყანაზე, ყველაზე დიდი სიამონების განცდა მოაქვს არც ეროტიზმს, არც ნაკოტიკულ თრობას, არც სხვა ნებისმე ამ ქვეყნის სიამონებს. ამას ისეთი სიამონება არ მოაქვს, როგორც მოაქვს ძალაუფლების განცდას და ძალაუფლებით კბობის სიამონებას. ფსიქოლოგიური გათვლა ჰეროდიადეს სწორედ ამაზე იყო აგებული, რომ მან ცოლმა ქმარს ამა და წაახალიც და გაეთამაშა სწორედ იმ ყველაზე მზაკვარ ემოციაზე და ვნებაზე, რასაც ჰქვია ძალაუფლება, პატიმოყვარეობა, დიდების მოყვარეობა, ანუ ამპარტავნება. იმაზე გაუსვა აქცენტი ჰეროდიადამ სალომის საშუალებით, რაც ეძინა თუ ეღვიძა და ესიზმრებოდა ანტიპას. ერთიანი სამეფოს გაერთიანება მის ქვეშ.
ამ დროს ცეკვავს მაკაბელების წარმომადგენელი მის წინაშე და ასევე ის დანაპირებიც მართალია ეს ესეთი დანაპირებელი იყო დანაპირები იყო რა თქმა უნდა რომელიც თქვათ რეალობას მოკლებული იყო მაგრამ ის დანაპირები ის ემოცია რაც მას წამოწდა სწორედ გამპირობებული იყო სწორედ ამ გავლენის გამოწვეული ასე ვთქვათ ეფექტით ეს უფრო იდიომატური გამოთქმა იდიომატური კი არის მაგრამ ეს გარნიზონი იდგა გალილეაში იუდეაში ხა რომელები მართავდნენ ქვეყანას ხა წარმოუდგენელია რომ ვინმე თუნდაც ნახევარკერა პატრონ ნაწილის კი დაეთმო კი მაგრამ აიგივე აგრიპა პირველი უცაც გამეფთა სრული იუდეაზე ანუ მეგობარი კალიგულას ის იყო რეალური მეფე იყო სულაშორის კი გარნიზონები იყო ეს თვალიშინსაც მოგცემ აი ქართველები ასე იყო კი შეიძლება კი რა თქმა უნდა მაგრამ ყოველში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ეს ასე ამოვნა ჰეროდი ადამ ანტიპას იმ ვნებაში არ ეროტიზმში როგორც ვთქვა მიღებული იყო აქამდე არამედ სწორედ იმ ვნებაში სადაც რაც ძლიერი არის ეროტიზმზე და ყველა ბევრს ემონებოდა რაც ამ ამსოფლიური არის ძალაუფლებით განცდილი თკმობა ეს არის ყველას დიდი თკმობა რაც კი შეიძლება იყოს ადამიანის ზოგზე და ეს აგრძნობინა სალომიამ სწორედ ანტიპას რომ ის არის ნამდვილი ხელმწიფე და ამ ხელმწიფის წინაშე ნამდვილი ხელმწიფის სისხლის მატარებლებიც კი ცეკვავენ. ეს რა თქმა უნდა ძლიერი დათმა იყო. მაგრამ ეს ნებები საერთოდ ისეა გადახლართული ერთმანეთთან საერთოდ ასეთ დიფერენციაცია შეიძლება ძნელიც იყოს. მე მგონი ორივე განიცადა შეიძლება ესეც. არ რა თქმა უნდა ხა აბსოლუტურად გამორიცხვა რა მოხდა ამ მომენტში ყველაფრის ამ ნების არ შეიძლება მაგრამ წარმართველი ამ შემთხვევაში თქვენ კიძახით რომ იდიომატური გამოთქვა იყო ეს თუნდაც ნახევარ საინფოს მოგცემო მაგრამ სწორედ რაც გულში ედო რა იმედებიც ჰქონდა სწორედ იმ გვარი დანაპირების გასცა იმ გვარი ანუ იმ თემატიკის იმ მიმართულების დანაპირები გასცა ნუ ფაქტი ასეა თუ ისეა აი ამ აფექტური მდგომარეობა დავარქვათ აი ამ მოხიბლ მდგომარეობაში სწორედ ითხოვენ ნათლისმის თავს სწორედ აქ რომ ყოფილიყო მარტო ესე ვთქვათ ეროტიული განცდის მიღებული სიამოვნება ვთქვათ ეს შეიძლება იმ წუთშივე გამოხიზლებულიყო ანტიპა და იმ წუთშივე ვთქვათ უკუეგდო ეს მოთხოვნა შეიძლება არა მაგრამ როგორც კი ეს ეხება ამპარტანებას როგორც კი ეს ეხება დიდების მოყვარეობას როგორც კი ეს ეხება ძალაუფლებას და აი ამ ვთქვათ სიამოვნებაზე ხაზგასმას აი აქ უკვე კი შეყოყმა უნდა შეიძლება, მაგრამ აი ამაზე უარის თქმა ამ ეფექტის ადვილად დათმობა უკვე ადამიანს რა თქმა უნდა უჭირს. გეთახვით მამა, რომ აი შეიძლება ყველაზე ძლიერი მოტივი, თქვა აი იროჩი ყოფილიყო ეს ძალაუფლება. მე თქვენ მართალი ბზანით ეს ესეთი ყველაზე უმთავრესი ვნება, აი ზოგადად ნეტარი ავგუსტინი ამბობს, რომ ადამიანშიო ორი უმთავრესი აი თანამდებობის დრაივია, ეს არის ეს ძალაუფლების სიყვარული და სიხარბე. იმიტომ აი იზიარებდა ეს ძველ კლას ბერძნულ კლასიკურ წარმოდგენას, რომ ადამიანის სამი ნაწილისგან შედგება სული, ეს აპეტიტური, ტემპერამენტული და გონიერი და აპეტიტურის ყველაზე ძლიერი ძალა ეს გახლავთ სიხარბე, თქო სექსუალური სიამოვნება, ხოლო აი ტემპერამენტულისა ამბიციური, ანუ ძალაუფლების მოპოვება. ძალაუფლება ყველაფერს მოიცავს. სამკაში განსაკუთრებით რაკი ტეტრარქი და ტეტრარქი იყო, ეს ნება ალბათ განსაკუთრებულად ძლიერი იყო. ანუ ესე ვთქვათ, ეროდია და წაეთამაშა მის სანუკვარ უცნებას შეიძლება იცნობდა კარგად რა თქმა უნდა, მის ქმარს იცნობდა და აი ამაზე მოხდა წათამაშება, რამაც გამოიწვია იონ ნათლისმის სიკვდილი. მაგრამ ფაქტი რჩება, რომ იონ ნათლისმის თავის კვეთა აღასრულა, აი დაპირები ძალიან უმნიშვნელო, ბანალური არგუმენტი, რომ აი ეს მისი ავტორიტეტი არ დამცირებულიყო მის ქვეშემდგომების წინაშე, რომელსაც შეიძლება არაფრათათაც არ აგდებდა ეს ათისთავებს და კი, ეს ისევ და ისევ ხაზს უსვამს ამპარტავნებას, ისევ და ისევ ხაზს უსვამს მისი ფიგურის მნიშვნელობას. თუმცა ეს ყველა ადამიანში ნაცნობი ვნება არის, ყველა ადამიანი არათუ ასეთ სიტუაციაში ძალიან იაფათაც წვიდით ხოლმე ჩვენ. სინდისაც და ქრისტესაც, უფრო ნაკლებასაც წვიდით ხოლმე სამცხოვრო რეალობა. ამიტომ ეს ნაცნობი სიტუაცია არის. უბრალოდ ეს ამ ტრაგედიის თქვა აი ამ გვარი თქვა დაგეგმის ფსიქოლოგიური ასპექტები, იმიტომ შევეხე რომ ერთის ხელ ჰეროდიადას მდგომარეობა და წარმოგვეჩინა რომ აი თუ ერთის ხელ იცი ძალიან კარგად თუ რას ჩადის იცის რომ დანაშაული აქვს ჩადენილი მას რომ არ ეკუთნის ქმარი და მას ესე ვთქვათ გამართლებისკენ ესე ვთქვათ საზოგადოების თვალში ვთქვათ რეპუტაციის შენარჩუნებისკენ ყველა ხერხებით ვთქვათ მიდის ამ ხერხებზე მიდის ეს კალბატონი
და მეორე მხრივ იგივე იმ საზოგადოებაში იმ დროინდელ საზოგადოებაში ეს უცხო არ არის და უკვე დიდი ფარისელების გამარეობა ოდესაც გადაწყვიტეს ქრისტეს მოკვდინებას და ლაზარეს მოკვდინებას ფაქტისა გასოცლებისა და უკვე დიდი არა მარტო ქრისტეს მოკვდინება უნდათ არამედ ლაზარეს მოკვდინებაც უნდა რა ხდება აი ფაქტს ვერ უარყოფენ ცხადია გასოცხლა ლაზარე აღადგინა მაგრამ ამ ფაქტიდან გამოწვეულ თითქოს და ლოგიკურ მსვლელობას უარყოფენ ამიტომ და მარტივად წყვეტენ მოიშორონ ფაქტი ამიტომ ეს ლოგიკა ვთქვათ დანაშაულის ვთქვათ ლოგიკა ანუ გაგძელება შემდგომში ნაცნობი არის კაცობრიობისთვის და დღესაც რა თქმა უნდა მოძალაში არის იმიტომ რომ ადამიანი თავისი არსი თავისი ფსიქოლოგიური აპარატი ვთქვათ არ შეცვლილა და ისევ ტყეობაში არის თავის ვნებების თუ რა თქმა უნდა გასახანი იმისა და თუ არ დაუთმო ქრისტეს ყველა საშუალება არსებობს რა თქმა უნდა ამისთვის ამ ადამიანის წინააღმდეგეს ამ დამოკიდებულებას მაგრამ კიდე გეუბნებით ისევე როგორც წინამორბედის შემთხვევაში ისევე როგორც ქრისტეს შემთხვევაში ის ადამიანები რომლებიც ასე იქცეოდნენ არ არის და არავინ აღგვეულდა ჩვენ დღესაც ამ ეპოქაშიც ანალოგიური ქმედები გამახორციელდოთ იმიტომ რომ ადამიანის დაცემული ბუნება სწორედ მიდრეკილი არის და მიილტვის შეიძლება ითქვას იმ რა თქმა უნდა იმ ფასეულობისკენ რაც არის ამ ქვეყნას ას ადამიანს აი ეს სოფელის თავაზობს ძალაუფლებას სიამოვნებას ბედნიერებას ამას დამყარებულ ბედნიერებას თქვათ გართობას და ასე შემდეგ მე ვიტყოდი რომ თქვა უფლის მიღება არ შეიძლება თუ კი ადამიანს არ აქვს შეგრძნება აუცილებლად ღმერთის ჩარევისა უშუალო. თავისი არ შეიძლება ღმერთი იწამო ჭეშმარიტად და თუ კი ცოდების განსთარაღი. ამიტომ მოხდა ცალკე გამოყოფა იონას. ეგ ერთი მომენტი რა თქმა უნდა უდავთ ასე არის, მაგრამ მეორე მომენტი არის რომ თუ კი ძველი აღთქმა მთლიანად ძველი აღთქმის ჯულესა შემამზადებელი ეტაპი კაცობრიობისა რომ მიიღოს თქვა თუ კი. სიმა ორი თქმა უნდა უკაცრავ. აი მაგათ კირკეგორი ამბობს კალათ უზარმაზარი აქ ფილოსოფოს ქრისტიანი რომ როდესაც ადამიანი იმისაც რომ ეთიკური დონიდან გადავიდეს თქვა რელიგიურ დონეზე აუცილებლად მიეცეს განცდა რომ საკუთარი ძალებით არ შეუძლია ეთიკური ცხოვრება აი როდესაც ეთიკური პიროვნება მივა ამ წერტილამდე მაშინ გადაიქცევა რელიგიურ პიროვნებად იქნება ეს მომენტია აი იოანე ნათლისმცემელი კი უჩვენებდა ადამიანებს რომ ცოდვილი იყო მაგრამ ამავე დროს ხაზი გაუსვა რომ ამ ადამიანებს არ შეუძლიათ აი იცხოვრონ წმინდა თუ კი უფალი მესი არ მოვა, მესი არ ჩაერევა მათ პირად საქმეში. ამიტომ მოხდა ესე გამოყოფა. კი, ესეც ამგვარად შეიძლება გამოგო. ეს უბრალოდ ეს ეპოქა უნდა გავიგოთ და გვახსოვდეს თუ რა ეპოქაში ხდებოდა. ეს არის სწორედ თეოლოგიურად გაჯერებული, თეოლოგიურად ესე ვთქვათ აზროვნებით ესე ვთქვათ შემკობილი საზოგადოება, რომელიც ელის მესიას. ეს მე ანუ მესიანისტური მოლოდინი ამ საზოგადოებას გააჩნია. ახლა როგორ ელის და რა აზროვნებით ეს სხვა ამბავი არის. უბრალოდ იონასისმელის ფუნქცია, მოდი ესე ვთქვათ, არის ისევე როგორც აქ დედამიწის ისე როგორც ჯოჯოხეთში, როგორც წამები ამობენ, არის შემზადება, შემზადება, გამზადება თუ გნებავთ ადამიანებისა, არა მატერიალისტური მეფისა, მხსნელისა, არამედ სულიერი მხსნელისა, რომლის მეუფება დედამიწაზე არ არის. იმიტომ რომ მათ ესმოდათ მესია და ახლაც მე მგონი ასე ესმით, რომ მესია იქნება ძლიერი ხელმწიფე, მეფე, რომელიც გაათავისუფლებს და არა მარტო გაათავისუფლებს, არამედ ყველაზე წინა პლანზე აიყვანს ებრაელ ხალხს, ანუ დიდებაში, პატივში. და იონასისმელი არის სწორედ აი ამ ისე თქვათ შეხედულების გამქარწლებელი, პირველი გამქარწლებელი. უკავშირებს სოდოს უფრო მესია. რა თქმა უნდა, ანუ მესიის მოსვლას და მესიის გამოხსნას ერისას უკავშირებს სწორედ სულიერ აღორძინებას, სულიერ გათავისუფლებას ცოდვის ტყვეობიდან და არა მატერიალურ რაღაცა ამ ქვეყნიურ რაღაცა ტყვეობიდან, მონობიდან, თუნდაც რომაული მონობიდან გათავისუფლებას. ბევრი ადამიანი როდესაც უფიქრდება ჩვენ ცხოვრებასაც სხვადასხვა მოტივით, აი რა სიტყვა თქვა, არ მიხმარო, არ ვიცი, იწყებს წვენას. სხვადასხვა მიზეზის გამო, ასე ვთქვათ. შეიძლება ეს იონ ნათლისმცემლის ცხოვრებაც მიგვანიშნოს, რომ როგორაც არ უნდა გწამდეს ღმერთი, სანამ ჩვენში ღმერთი არ დაუკავშირდება საკუთარი ცოდვების გამოსწორების სურვილს, მანამდე ნამდვილი მოწუნები არ ავართ. აი ეს რაღაც ანუ საკუთარი რეალური ადამიანის დანახვა კოგნიტიური ფენომენია, თქო, ამ შემთხვევაში რაღაცის ცოდნა არ წვენო, ვიდრე შინაგანი
Verasule, și nici pentru că tavis funcția, să vorbim de sănăm, s-o de... Udau, s-a risc în amurbedi, ghive, imțmenisa, i se văd natlice mele, goți în amurbedi, Cristesi, cven și... Da, es mare de glot, atunci când ești vitar de ba, să nu-mi cazul brio barse, e șansi axa. Mertis nu stă să auzi alții unde auzi godes, să pot alții odobi scansta. Cansta. E să ai amurbedi, s-o vedi, falta nu tertovisa, da, u plus mirevisa. Mama Levan Samsuharo, ce în zalen sunt patru dacce, da, bolus, rachi, sinanul se heba, ce ni trebuie unde li sau bare, icnep, muclet cu itrat, am zis, raușli, să dăm ian, să dăm ian, scolze mi dat, sinanul și mă uides, când te scolze sa coarele, magaliti, patericul, magaliti, didi sinanul. Adamian, schel sușlis, ai rat, scoat, ce mi e ganhelul, scoat, magaliti, bia, uot, oleze, scoat, ara munanuli adamiane bezai zvan Herode antipa da Herodia da man traușli dakhelcianuli saușli da is nebebi da is sakutari pozițiebis gamtkitsebaze zrunva da sakutari realuri pionebis danakhvis arasurvili ese vtkat tkholo magaliti chemtvis qolaze eseti tkunas saharebidan vaviqot sinanulis tacemisa da amavto sinanulis da petre moțiculi aris და პლუს რა თქმა უნდა პატერიკულ მონათხრობებში კიდე ყველაზე მეტად ყველაზე მძაფრა და ყველაზე მკვეთრად და კაფიოდ არის მარიამ ეგვიპტელის ამბავი სადაც გვეუბნება ჩვენ ღმერთი და ყველა ჩვენთანგან ეუბნება ღმერთი რას რომ არ არსებობს ცოდვის დაცემის ესე თქვა სიღრმე რომლის დანაც ადამიანს არ შეუძლია რომ გამოვიდეს და იმ სიმდაბლიდან, იმ დაცემის სიმდაბლიდან დაიწყოს ურთიერთობა შემოქმედთან. აი ეს განცდა სამწუხაროდ არ ჰქონდათ იმ ადამიანებს, რომლებმაც მოაწყეს ნათლისმცემლის თავის კვეთა. არ ჰქონდათ ამ უდიდესი ძალის, ეს ძალა არის, დიდი ძალის ხმევა ჭირდება ადამიანს, რომ სინანული შემოვიდეს მის გულსა და სულში. ამას კიდე ჭირდება სწორედ ის დანახვა, იმ რეალობის დანახვა, რაც არის უსუსურობა. Sănăm ადამიანებს არ ჭირდებათ მხსნელი, ჰეროდე ანტიპას არ ჭირდებოდა მხსნელი. ჰეროდიადას არ ჭირდებოდა გამოხსნა არავისგან. Ის თვლიდა თავს სრულყოფილ ადამიანად და სანამ ადამიანს დღესაც ზიარ ადამიანებად თვლიდნენ. კი ბატონო, უფრო მეტად, რა თქმა უნდა, ღვთაებაბათნა შეიძლება ითქვას რომაული განათლება ყოველად მიღებული მათ ყველას და სანამ ადამიანს, ადამიანი არ შეიგრძნობს ცხოველ შეგრძნების დონეზე ლაპარაკი, სანამ არ შეიგრძნობს რომ მას ჭირდება მხსნელი, სანამ ადამიანი არ დაინახავს რომ ის უძლურია თავად გაუმკლავდეს იმ მორევს რაც მის სულსა და გულში სუფევს, ცოდვის დაცემის ნებებით აღსავსე მორევს არა და არ მოუხმობს ღმერთს რომ მიშველე, შემეწიე, დამეხმარე, გადამარჩინე, სანამ ადამიანში თვითონ ადამიანში არ დადგება აი ეს ცოცხალი შეგრძნება, თან წურვილი, ძლიერი წურვილი გადარჩენისა და თქმა უნდა, მანამდე ეს სინანულიც არ გაჩდება და მანამდე ადამიანი იქნება იმ კატეგორიის ადამიანების მსგავსი რა კატეგორიაც ცნობილი არის ბიბლიური თხრობიდან ბევრი მაგალითი. ამიტომ ხსნელი ჭირდება იმ ადამიანებს, ვისაც ჭირდება გამოხსნა, ვინც გძნობს საჭიროებას გამოხსნისას. და აი მარიამ ეგვიპტელი ეს კლასიკური მაგალითია შეიძლება ითქვას, რომელიც მე მომწონს თავადია, პირადად მე მომწონს და მაიმედებს რომ მერტი შეგეწევა ყველას ჩვენთანგანს. Surfaso telemaqurebleba shegaxsenat, ro chveni dgevondeli stumari gaqhtat Tbilisis Saburtalos Panteonis Tsinda Georgis Sakhelobis Eklesiis tsinamzgvari dekanozi Levan Mateshvili didi madloba uradgebisatvis momval shekhvedramde.